მოგესალმებით. ერთი საინტერესო თემა მინდა შემოგთავაზოთ. ურთიერთობა დაკავებულ, ანუ არათავისუფალ დაოჯახებულ მამაკაცთან. რატომ იჩენენ ინტერესს ესეთი მამაკაცები, ანუ დაოჯახებული მამაკაცები სხვა ქალების მიმართ? ანუ რა დგას ამის უკან? რა თქმა უნდა, ბევრი მექანიზმი არსებობს, თუმცა მე შევეცდები მთავარი მოგაწოდოთ. როცა ინტერესს გამოხატავს ცოლიანი ან პარტნიორიანი მამაკაცი, რა სურს მას? გასაგებია, რომ სხვადასხვანაირი ურთიერთობები არსებობს. მე ხაზი მინდა გაუსვა იმას, როცა სულით რეზონირდებიან ერთმანეთთან, კაცი არ არის თავისუფალი და ბოლომდე არ ირჩევს ამ ქალს, როცა ვიბრაციები და მათი ენერგეტიკა ემთხვევა ერთმანეთს, როცა ვერ შორდება ვერც მეუღლეს და ვერც იმ მეორე ქალს. როგორ ჩანს ეს ყველაფერი ენერგეტიკულ ველზე. ესე იგი, მამაკაცს აქვს ორი საპირისპირო მოთხოვნილება. ფსიქიკურად სტაბილურობა და უსაფრთხოება, კაცს უფრო გამოხატული აქვს ვიდრე ქალს. კაცს ეს აძლევს დარწმუნებულობას ხვალინდელ დღეში. მას დახურული აქვს მოთხოვნილება სტაბილურობაში. როცა მისი ყოველი დღე პროგნოზირებულია, როცა არზის ასე ვთქვათ დენდზე, თუმცა ასეთი ურთიერთობებიც არსებობს. ახლა განვიხილავთ ყველაზე გავრცელებულ თემას. მამაკაცს უნდა რომ ეს საბაზისო მოთხოვნილება დახურული ჰქონდეს. თუმცა როგორც წესი, ის რაც პროგნოზირებადია, ის რაც უსაფრთხოა, იქ არ არის სტიმული განვითარებისთვის. სტიმული განვითარებისთვის ეს არის ის, რაც უნდა ჩვენს სულს. ჩვენი სული არ ვითარდება სტაბილურობაში, გამოდის ორი საპირისპირო მოთხოვნილება. ფსიქიკას უნდა სტაბილურობა, სულს უნდა განვითარება. განვითარება ყოველთვის მოდის კონფლიქტიდან. კონფლიქტია, როცა ხდება ორი საპირისპირო დაძაბულობა. ამ დაძაბულობაში იწყება, იბადება ის ძალა, რომელიც არის სტიმული განვითარებისთვის, რომ გადალახოს საკუთარ თავში რაღაცეები და გაიზარდო. რატომ არის, რომ რეზონანსულ ურთიერთობებში ყველაზე რთულ გაკვეთილებს გავდივართ? რეზონანსულ ურთიერთობაში ყველაზე ძლიერი დამუხტვა. მან იწყებს ამ ეს ეტაპზე ამოსვლას ტკივილი, ტანჯვა და იწყება ძლიერი სტიმული, რომ დაამუშაო ესა თუ ის თემა, რომ მოერიო ამა თუ იმ ტკივილს, ამა თუ იმ ტანჯვას, ამა თუ იმ პრობლემას, რომ იპოვო პასუხები, წაიკითხო წიგნები, მოусმინო ვიდეო რგოლებს, დაინტერესდეთ ფსიქოლოგიით, ასტროლოგიით, ეზოთერიკით, ვისთანაც რა უფრო ახლოსაა. და აქ მამაკაცს, როგორც წესი დაოჯახებულ მამაკაცს, მას აქვს სტაბილურობა, კომფორტი, მისი როცა მას აქვს ეს სტაბილურობა და კომფორტი, მისი სული ქრება, ეს ენერგია ჭარბია, როცა სულ სტაბილურობაშია, სული იწყებს ჩაძინებას, ჩაქრობას და აქ უჩნდება მას სტიმული, უნდება რომ ჩაისუნთქოს სუფთა ჰაერი და ჰორიზონტზე გამოჩნდება ამ დროს რაღაცა ხალი გოგონა რაღაც საერთო ენერგიებით, რაღაცა კავშირებით და ამ მამაკაცის ქალი, ანუ ცოლი თუ დააკვირდებით, ანუ ამ მამაკაცის ის სტაბილური ქალი, რომელიც ყავს და ის ქალი, რომელთანაც გარბის, ერთმანეთის საწინააღმდეგოები არიან შინაგანი სტრუქტურით, ენერგეტიკით, ფიზიკურადაც კი. მამაკაცი ორი საწინააღმდეგო მოთხოვნილებას იკმაყოფილებს სხვადასხვა ადგილას. შეიძლება არიან ქალები სინამდვილეში კი არა და არიან ესეთი ქალები, ვისაც შეუძლიათ ეს თანაბრად შეუთავსონ ეს ყველაფერი ერთმანეთს, ანუ თან იყონ სიმშვიდეში, სტაბილურობაში და პლუს არ დაკარგონ ის ნაპერწკალი, ის ცეცხლი არ ჩააქრონ, განავითარონ. სხვათა შორის ეს ძალიან ესეთი, ასე ვთქვათ, ხელოვნებაა და ძალიან საინტერესო მომენტია.
რაც შეეხება იმ მამაკაცს მიდის თუ არა ის ოჯახიდან, ხშირ შემთხვევაში არ მიდის, იმიტომ რომ ბაზა მამაკაცის მაინც არის უსაფრთხოება. კი შეიძლება ის ქალი უფრო უყვარდეს, რომელიც იზიდავს, ის შეიძლება იყოს საყვარელი, ანუ უბრალოდ ქალი იყოს, რომელიც იზიდავს. მამაკაცისთვის უფრო რთულია. მაგალითად თუ ქალისთვის უფრო რთულია გრძნობები გაიღოს მსხვერპლად, ანუ შინაგანი კავშირი გაიგოს მსხვერპლად, კაცებისთვის უფრო რთულია გაიღონ მსხვერპლად აი ეს უსაფრთხოება. მათთვის უსაფრთხოების დაკარგვა ლამის უდრის სიკვდილს. ამიტომ ხშირ შემთხვევაში ასე ხდება, რომ ქალი უფრო ხშირად განქორწინდება, ანუ მამაკაცთან ურთიერთობისთვის შეუყვარდება და ასე შემდეგ. ანუ სტატისტიკურად ქალის განქორწინება უფრო ხშირია ვიდრე მამაკაცის. ანუ ქალი განქორწინებაში ინიციატორი უფრო ხშირად ქალი არის ვიდრე კაცი. კაცებს ეს უფრო რთულად ეძლევათ. პრინციპში შესაძლებელი არის კი თუ სწორმოქმედებებს გააკეთებს, თუმცა უნდა კი აი ეს არის საკითხავი, მთავარი არსი ეს არის. სულს უნდა განვითარება. სახლში არ ყოფნის სტიმული, არ არის დაძაბულობა, არ არის არაპროგნოზირებადობა. თუ დააკვირდებით სტრუქტურულ მამაკაცს, ხშირ შემთხვევაში უყვარდებათ ღრმა, სულიერი ქალები, არაპროგნოზირებადი. ანუ მამაკაცები ზოგადად გრძნობენ, რომ დაიპყრეს ქალი, ანუ შთანთქეს ქალის სტრუქტურა, როცა გაუგეს მას. ისინი კარგად უგებენ, ანუ კარგად ხედავენ, თუ უგებენ, თუ შთანთქავენ, როგორ ვთქვა. ზედაპირულ ქალებს, რომლებიც თამაშობენ, რომლებიც ყალბები არიან, ახლა აქ არავის არ განვიკითხოთ, უბრალოდ ფაქტებს ვამბობ, რომ მათი სტრუქტურა არის მარტივი გასაგები და შთანთქავს ასეთ ქალს მარტივად მამაკაცი. თუნდაც ინტიმის გარეშე, ინტიმში მით უმეტეს, კაცი თავისი სტრუქტურით ქალის სტრუქტურას შთანთქავს და ინტერესი ეკარგება, მას უჩნდება დასრულებლობის გრძნობა. ხშირ შემთხვევაში ასეა, როცა ქალი ინტიმის დროს თავის შინაგან დაუცველობას ავლენს. როცა სტრუქტურული კაცი ხვდება სულიერად ღრმა ქალს და პლუს ეს ქალი თუ არის თვითკმარი და მთელია, თუ შინაგანი პროცესები დამუშავებული აქვს, ეს ქალი ამ კაცისთვის მაგნიტივითაა. ჩვენი, ანუ ქალების ბედნიერება არის იმაში, რომ მოიპოვო შენი საკუთარი მთლიანობა საკუთარ თავში. ეს არის რაღაცნაირი უძლეველობა არის, რაღაცნაირი ძალაა ქალისთვის ეს. ასეთი ქალი კაცისთვის ბოლომდე შეუცნობელია, ანუ ხო, შეუცნობელია, შეცნობილი ვერ იქნება ბოლომდე ვერასდროს და მას სულ ექნება ინტერესი. მას არ შეუძლია შთანთქოს მისი სტრუქტურა. ის იმყოფება, ანუ ეს ქალი იმყოფება თავის თავში, თავის ჭეშმარიტებაში და მას ვერ შთანთქავს. ის ძალიან ახალია ამ ქალის სტრუქტურას პირიქით შეუძლია შთანთქოს კაცის სტრუქტურა. ამის გამო შეიძლება კაცი ცოტათი ეშინოდეს ამ ქალის, ხედავდეს მასში ძალას და ჭეშმარიტებას. არ განვიკითხავთ არავის და კი მე წინააღმდეგი ვარ ეგეთი ურთიერთობების. უბრალოდ აქ აღვნიშნავთ ფაქტს რა და როგორ არის. მადლობა.